მოგესალმა ბით ყველას ქვენი მყოფები არხზე ისწავლე ყველაფერი კომპიუტერზე დღევანდელი ვიდეო გაგვეთილით მე მინდა Wise Disk Cleaner-ის შემსწავლელი კურსი დავხურო და დავამთავრო ყველა ჩემი კურსი დამთავრდება საკმაოდ ბანალური ბევრისათვის ცნობილი ასე ვთქვათ მეთოდით და ცნობილი ვიდეოთი რომელიც იქნება დაკავშირებული კონკრეტული პროგრამის წაშლასთან ან კონკრეტული სერვისის გაუქმებასთან ამ შემთხვევაში ჩვენ გვიყენებდით პროგრამას რის შედეგადაც გვჭირდება მისი წაშლა სისტემიდან ამის გაკეთება ძალიან მარტივია პირველ რიგში უნდა შევიდეთ კონტროლ პანელში ამის შემდგომ უნდა გადავიდეთ გრაფაში programs შემდგომ uninstall program და ამის შემდგომ უნდა ვიპოვოთ მეგობრებო wise disk cleaner-ი ის იქნება ბოლოში დავაჭიროთ მას და ამის შემდგომ დავაჭიროთ uninstall შემდგომ yes შემდგომ yes აკაც yes და დავველოდოთ პრო დისკ გახება შესანიშნავი პროგრამა ჩვენი დესკტოპიდან ეს ყველაფერი გჭირდებათ იმ შემთხვევაში თუ თქვენ wise disk cleaner-ი გჭირდებათ გარკვეული ამოცანის შესასრულებლად და არა მუდმივად გამოყენებისათვის მაგალითად გჭირდებათ კონკრეტული დისკის დეფრაგმენტაციისთვის ან კომპიუტერის გაწმენდისათვის მეტი არაფრისთვის ამ შემთხვევაში უბრალოდ გადმოწერთ გამოიყენებთ თქვენთვის შესასრულებელი მიზნებისთვის და შემდგომში თავისუფალი ადგილი რომ არ წაიღოს დისკზე უბრალოდ წაშლით ამ პროგრამას და დაიბრუნებთ იმ თავისუფალ ადგილს რა თავისუფალ სივრცესაც იკავებდა აყენებული როცა იყო ეს პროგრამა თქვენ სისტემაში. დღეისაც კი სულ ეს იყო ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. თუ რომელიმე თქვენთანგან გაგიჩნდებათ რაიმე სახის შეკითხვები, თქვენ შეგიძლიათ დაწეროთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირდეთ უშუალოდ მე, ჩემი სოციალური ქსელის Twitter-ის გამოყენებით ან მომწეროთ პირდაპირ ჩემს იმეილზე, რომელიც ორივე მითითებულია ყველა ვიდეოს აღწერაში. ყველას კიდევ ერთხელ გიხდით ძალიან დიდ მადლობას ყურადღებისათვის.